იცი რა აერთიანებს ყველაზე თავდაჯერებულ ათეისტს და ღრმად მორწმუნეს სასიკვდილო საფრთხის დროს? ერთი და იგივე ინსტინქტური შეძახილი: ღმერთო მიშველე. ეს არ არის რელიგია, ეს ინსტინქტია, დახმარების თხოვნის კოდი, რომელიც ყველა ჩვენგანშია ჩადებული, მაგრამ აქამდე ჩვენი ვედრება არასწორი იყო. ჩვენ ვითხოვდით შედეგს და არა გზას. ვითხოვდით ოქროს, მზასაჭმელს, კომფორტს. მსოფლიოს უდიდესი ვაჭრის ბოლო მეათე გრაგნილი საიდუმლო სწორედ ესაა. შეწყვიტე მათხოვრობა, დღეიდან მე აღარ ვითხოვ მატერიალურ დოვლათს, მე ვითხოვ მხოლოდ ერთს, დარიგებას. ნუ მომცემ ოქროს, მასწავლე როგორ მოვიპოვო ის. ნუ მომცემ ჩემი უნარების ტოლ-შესაძლებლობას, მომეცი ჩემი შესაძლებლობების ტოლი უნარები. მომეცი გამბედაობა, რომ დავცინო ჩემ შიშებს. დამეხმარე ვიცხოვრო დღევანდელი დღე ისე, თითქოს უკანასკნელია. მე ვარ ის ერთადერთი განსაკუთრებული ყურძნის მარცვალი სამყაროს ვენახში და ჩემთვის სხვა გეგმა არსებობს. ნუ ილოცე ბნადავლისთვის, ილოცე სანადიროდ საჭირო ძალისთვის. გახდი ისეთი, როგორადაც ღმერთმა ჩაგიფიქრა. დამარიგე უფალო.